Ლებია ოქტომბრის დასაწყისში ბათუმი დიდ აურზაურს მოუცავს. ყველაზე ლამაზი ქართველი გოგონას გამოვლენა სწორედ აქაურობასთანაა დაკავშირებული. რიგით მეცხრე მის საქართველო აჭარის მთავარ ქალაქში ჩვეული გრანდიოზულობით ჩატარდა. ვინ მოიპოვა საოცნებო ტიტული, ამის შესახებ სიუჟეტის ბოლოს შეიტყობთ. ახლა კი კონკურსის შიდა სამზარეულოს გაგაცნობთ. შეგაჭყიდებთ ყველგან, სადაც თქვენით ვერაფრით მოხდებოდით. Sanam ყველაზე მნიშვნელოვან საზეიმო და ფეშენ ნაწილზე გადავიდოდეთ გოგონებისათვის თვალის შევლების საშუალებას ცოტა სხვა კუთხიდან მოგცემთ. Მაყურებლისათვის ხილული, კარგად შეფუთული და მომზადებული მხარის გარდა კონკურს ბექსთეიჯი გააჩნია. ეგრეთ წოდებული სილამაზის ქარხანა, სადაც ფინალურ ოცეულს ყველაზე მნიშვნელოვანი საათნახევრისათვის ამზადებენ. ნერვიულობა, პანიკა, სირბილი, რიგების სტილისთან ცოტა სიმორცხო და უფრო მეტი ემოცია. მათ ყველაზე ლამაზობაზე აქვთ პრეტენზია, უმეტესობას ალბათ გამართლებულიც. აქ ტემპერატურა უმაღლეს ნიშნულს აღწევს და დაძაბულობაც ყოველი წუთის შემდეგ იზრდება. მოკლედ, ამ კარს მიღმა ერთი დიდი აურზაური სუფევს. ისინი ჟიურის წინაშე წარსადგენად ემზადებიან. სწორედ მის საქართველოს კონკურსის წინადღეს მიიღება ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. კომპეტენტური წევრები გოგონების შესაძლებლობებს განიხილავენ, მათ სილამაზეს აფასებენ და ინტელექტზეც იქმნიან წარმოდგენას. მონაწილეების მთავარი მისია თავის საუკეთესოდ წარმოჩენაა. ეს კი ბევრნაირად შეიძლება მოახერხო, მაგალითად ლათინოამერიკული ცეკვა მუსიკის გარეშე შეასრულო. Anda sulat sheni chinuri tamdgi saupiratesoba. დღეს გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ჟიურისთან გასაუბრება, ყოველას იმეშინიან და ძალიან ემზადებოდით ამ დღისთვის და ფიქრობ, რომ ანუ ხვალინდელზე მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე. ძალიან ნერვიულობ. რაზე? გადაღლილი ვარ, იმიტომ რომ ძალიან გადატვირთული გრაფიკი გვაქვს ყველა გოგოს. და შემეძლო გავაკეთე და ვაკეთე. გოგონები ინტურის საქართველოში ფინალური აღგაზმულობით წარდგნენ. წლევანდელ კონკურსზე საპატიო სტუმრის სტატუსი ჰქონდა ელდერ არაგონდის. ეკვადორელი ხელოვანი ხომ სწორედ იმისათვის ეწვია ორდღიანი მგზავრობის შემდეგ საქართველოს, რათა აქაური ქალბატონების სილამაზე სათანადოდ შეეფასებინა. მე ელდერ არაგუნდი ვარ, ეკვადორელი ხელოვანი. მოხიბლული ვარ ქართული გოგონების სილამაზით. ტრილოგიას ვქმნი, რომელშიც მსოფლიოს ქალბატონების ფოტოები შევა. სწორედ ქართველების გადასაღებად ვიყავი რამდენიმე თვის წინ აქ ჩამოსული. ჟიურის წევრობა ჩემთვის დიდი გამოცდილებაა. ჟიური ჩაკეტილ კარს მიღმაბჭობს, გადაწყვეტილება მიღებულია. სავარაუდო გამარჯვებულის შესახებ თითოეულ წევრს თავისი წარმოდგენა აქვს. ძალიან საინტერესო კონკურსანტები არიან და ძალიან საინტერესო ტიპაჟები არიან გამორჩეული სხვა წლის მონაწილეებისგან. არის რამდენად შეთანხმდება ჟიური ერთობლივ აზრზე, თუმცა მომყავს შენი ფავორიტი, რომელსაც გადავცემ ზარაფხანას პრიზს. თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისია, მთავარი ინტრიგა წინაა. ბათუმის ახალგახსნილ ხელოვნების ცენტრში ციებცხელება შეინიშნება. გამარჯვებულის ვინაობის დადგენას ყველა მოუთმენლად ელოდება. დარწმუნებული ვარ, მათ შორის თქვენც ხართ, თუმცა ცოტა ხნით ლოდინი მოგიწევთ. სწორედ რეკლამის შემდეგ თქვენ შეიტყობთ, ვინ გახდა 2011 წლის ყველაზე ლამაზი ქართველი გოგონას ტიტულის მფლობელი.